Ris მიღწევას ცდილობს პროკურატურა. Სამდღიანი დუმილის შემდეგ ხელისუფლების უცვლელი რიტორიკის ფონზე შოთაძის უწყება ჟურნალისტების წინააღმდეგ მიზანმიმართულ კამპანიას იწყებს. Ანუ სახელმწიფო სახლა სურს შექმნას წარმოდგენა, რომ ჩანაწერები ძველია და თან დამონტაჟებული. Ამას კი ის მოწმობს, რომ ოლიგარქის შვილსა და პრემიერ-მინისტრ შორის შემდგარ სკანდალურ ვიდეო ჩანაწერზე გამოძიება არა დევნის და შანტაჟის მუხლით, არამედ მისი მოპოვებისა და გავრცელების საქმეზე იწყება. Თავარმა საგამოძიებო ორგანომ ძიება არა ჩანაწერებში არსებულ სავარაუდო დანაშაულზე, არამედ მისი მოპოვებისა და გავრცელების საქმეზე დაიწყო. Უწყების მიერ დღეს გავრცელებულ სპეციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ ჩანაწერის ავთენტურობის დასადგენად გამოძიების პროცესში ყველა საჭირო ექსპერტიზა ჩატარდება. Შოთაძის უწყების მიერ დღეს დაწყებულ გამოძიებას წინ მართველი გუნდის ის განცხადებები უძღოდა, რომლებშიც ოცნების წევრები ხელს წინა ხელისუფლებისგენ იშვერენ. Ქართული ოცნების წევრებმა რიტორიკა არც დღეს შეცვალეს, თუმცა გამოძიების კვალიფიკაციაზე საუბარი აღარ ისურვეს. Მე არ მგონია, რომ ეს კითხვა ჩემი მხრიდან არის საპასუხო. Მე დეპუტატი ვარ და თუ დაგავიწყდათ, შეგახსენებთ. Არ დაუნიშნევარ არავის გენერალურ პროკურორად ამ ქვეყნის. Დღესაც ისინი დგანან ვანოს საქმიანობაზე. Დღესაც ისინი დგანან მეგისი ქარდავას საქმიანობაზე. Აქვთ რაღაც უკანონო ჩანაწერები, ამას ჭრიან, კერავენ და შემდეგ ცდილობენ მიაღწიონ მთავარ მიზანს, რომ ქვეყანაში შეიქმნას არეულობა. Სადაც დაზარალებული არ არის, იქ დანაშაულზე არ შეიძლება იყოს საუბარი, მაგრამ ეს გარდა იმ ინფორმაციისა, რაც ჩვენ უთხოვარად გვაქვს, რომ ეს არის 2011 წლების ჩანაწერის ფაბრიკაცია, არა ჩანაწერები. ამითაც აპელირებენ და სპეკულირებენ ცუდად. არა ჩანაწერები, არამედ 2010-11 წლების ჩანაწერების ფაბრიკაცია, სადაც გამოყვანილია სხვა შინაარსი და სხვა კონტექსტი. Დღეს დაანონსებულ გამოძიებაში არაფერია ნათქვამი ჩანაწერის იმ ნაწილზე, სადაც ბერა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი და ანზორ ჩუბინიძე ადამიანების შანტაჟსა და დევნაზე ღიად საუბრობენ. ოპოზიციის შეფასებით ქართული ოცნების მიერ მართული პროკურატურა ცდილობს შექმნას წარმოდგენა, რომ ჩანაწერები ძველია და თან დამონტაჟებული. Თუ ეს დადგინდა, რომ ნამდვილია, არაფერ შუაში არ არის, აქ ხალხი გამოვიდეს და გამოყაროს. Კანონის ძალით შემირცხვენია ის საქართველო, რომელიც ერთი საათი გააჩერებს ამ წარმოუდგენელ დანაშაულის დამკვეთ ხელისუფლებას. მთავარი კითხვები იყო შემდეგი, რომ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირები მონაწილეობდნენ თუ არა სისტემურ მძიმე დანაშაულში. Და მეორე, არაფორმალური მართვლის შვილის დანაშაულებრივ დავალებებს ასრულებდნენ თუ არა სახელმწიფო ორგანოები და მაღალი თანამდებობის პირები. Და იმის ნაცვლად, რომ ამ ორ კითხვაზე პასუხის გაცემის მიზნით დაწყებული იყო და გაგრძელებული იყო გამოძიება. Დღეს პროკურატურამ გვითხრა, რომ გამოძიება დაიწყო ამ ჩანაწერების გავრცელების მიზნით. Პროკურატურის მიერ დაწყებული გამოძიებისადმი ნდობა არ აქვთ იმ პარტიებსაც, რომლებმაც საპარლამენტო ბოიკოტი შეწყვიტეს და პარლამენტში შევიდნენ. პარტია მოქალაქეების ლიდერებმა საგამოძიებო კომისიის შექმნა მოითხოვეს და დახმარების თხოვნით ოპოზიციურ პარტიებს მიმართეს. Რამდენიმე დღის წინ ჩვენ ყველა მოვისმინეთ თავზარდამცემი ჩანაწერები, მას შემდეგ რამდენიმე დღე გავიდა და მთავარ კითხვებზე არ არის პასუხი. ჩვენ პარტია მოქალაქეების წარმომადგენლები, პარლამენტის წევრები მივმართავთ ქართულ ოცნებას და მოუწოდებთ, რომ შეიქმნას საგამოძიებო დროებითი კომისია. ჩვენ ვითხოვთ უკვე პარლამენტში შეიქმნას საგამოძიებო კომისია, იმიტომ რომ პარლამენტს აქვს რეალურად ბერკეტი. Დაიბაროს ყველა ის ადამიანი, ვინც არის ამ ჩანაწერებში მონაწილე, დაიბაროს მათ შორის ის ჟურნალისტები, ის ადამიანები, ვისაც სავარაუდოდ განხორციელდა ზეწოლა და მათგან უშუალოდ პირველ წყაროსგან მოვისმინოთ, როდის მოხდა, როგორ მოხდა. Скандалური აუდიო ჩანაწერის გავრცელებიდან 3 დღის შემდეგ საუბრის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი ირაკლი ღარიბაშვილი ისევ დუმს. ქვეყნის პრემიერი არც მედიასთან ჩნდება და არც წერილობით განცხადებას არ ვრცელებს.